საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ 2018 წლის საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების წინასაარჩევნო სატელევიზიო ფასიანი და უფასო პოლიტიკური რეკლამების ანალიზის შედეგები წარადგინა. უწყების ინფორმაციით 2018 წლის წინასაარჩევნო პერიოდში პირველ და მეორე ტურში სატელევიზიო კამპანიებში განთავსებული უფასო პოლიტიკური რეკლამის ღირებულება 30 მილიონი ლარი, ხოლო ფასიანი პოლიტიკური რეკლამის საერთო ღირებულებამ 8 მილიონი ლარი შეადგინა. კომისიის ინფორმაციით წინასაარჩევნო პერიოდში სამოუწყებო კომპანია რუსთავი-2-ის მიერ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში წარდგენილ დოკუმენტაციებსა და პოლიტიკური პარტიების მიერ სახელმწიფო აუდიტის სამსახურში წარდგენილ დოკუმენტაციებს შორის მნიშვნელოვანი ცდომილება. ტელეკომპანია რუსთავი-2-ის იურისტი ამ საკითხზე კომენტარის გაკეთებას მოგვიანებით გეგმავს. Nacional modular option tkhovashi agasumat stobilema sheadgina 254000 ლარი დაახლოებით, ხოლო სალომეზურობიშვილის შემთხვევაში დაახლოებით 170000 ლარი. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება ეს არის ეგრეთ წოდებული უფასო პოლიტიკური რეკლამების გაზრდა, აღნიშნული გადაწყვეტილება, როგორც მოგიხსენება წინასაარჩევნო პერიოდში მიიღო რუსთავი-2-მა გარკვეულმა საარჩევნო სუბიექტებმა მიიღეს გაცილებით უფრო მეტი უფასო პოლიტიკური დრო, ვიდრე ეს კანონმდებლობით იყო გათვალისწინებული.